მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ მე წინა ვიდეოში გადავიღე და ვისაუბრე ანუ მაღალი ბრუნის შესახებ, როდის იკლებს ბრუნი და როდის არა. ასევე ვისაუბრე, როდესაც ელემენტი დატენილია ბოლომდე და მაინც პირდაპირ ძრავზე, რა შემთხვევაში იქოქება მანქანა. Moglet Ramudeni Memchemiana, da Vergaigo, Razemak Saubari, Anno, Bruntan da Gauschribit. Ich habe mir den Kidek Argat Hagisnat, Turaf so Gulis Hondi im Video. Moglet, da wird die Terror Elementi, Tawidan Bolum de Aris und Daten. Asterminta, da wird die Terror Aris Efti Gradusi, Ayam Schentroasch. Echlaro Gurtski, man kann das Ava Mushawep, da wird die. Pirdapir იქოქება ბენზინით. Ანუ თან მანქანა მუშაობს მაღალ ბრუნზე. Ეხა დააკვირდით. Აი ავხდი ეხა კაპოტს. Მინდა ეხა კარგად მოусმინოთ მოტორის მუშაობას. Აი როგორც წესი, თუკი ტემპერატურა არის სადღაც 8 გრადუსის ზემოთ, აი ეს ხმა რაც გესმით ეხლა, ეს მუშაობს ეხა მაღალ ბრუნზე. Aya man unda gaanakhevros esqma, anu unda damshvidides matori. Ekha daagvirdit. Matori brunz aritsulis ert tempshi mushaobs da am tempidanve gadava hibridze. Magram es rodesats sitsivia da 8 gradusze kvemot aris temperatura, mashin shveba es. Tumtsa როდესაც 8 გრადუსი ზემოთ არის, მაგალითად 9 10 გრადუსზე ზემოთ, აი ეს ბრუნი და ეს ხმა რაც ისმის დამშვიდდება აუცილებლად ხვალმე ბრუნდები უკვე ბათუმში და რაზე მაქვს საუბარი, აი ამას აუცილებლად თავიდან გადავიღებ და იმ მატორის დამშვიდების ხმასაც მოგასმენებთ, რომ არაფერ შვაში არ არის ამ შემთხვევაში, დროსელი არაფერ შვაში არ არის ამ შემთხვევაში, დაჩიკები ეს უბრალოდ არის სიცივის ბრალი, მეტი არაფერი. აი დააკვირდით, რამდენი ხანი მუშაობს მატორს, ხმა არ შეუცვლია, ერთი და იგივე სიჩქარით მუშაობს, ხო? აი პირდაპირ გადავიდა ჰიბრიდზე. უკვე ხვალ უბრუნდები ბათუმში და ანუ 8 გრადუსზე ზემოთ, როდესაც იქნება, გაჩვენებთ აუცილებლად ესე და გაჩვენებთ რაზე მაქვს საუბარი, თუ როგორ იკლებს ბრუნი და როგორ ჩამოდის დაბლა. Da zustat miqvdebit raze mkhonda saubari. Ekha kargat iqavit. Drobit dagimshvidobebit, khvale gavagzelem gadagebas. Megobrebo, moglet vagzelebt videos gadagebas. Uke chamovedit bakuriaindan barshi, sadats sakmaut uke tfila am tutas. Ekhla aris rogorc khedavt 11 gradusi sitpo da ekhla elementsats dagvirdit. Ekhla mankanas როგორც კი ავამუშავებ, უკვე бенზინზე არ არსებობს, რომ ეს ამუშავდეს. Бенზინზე ამუშავდება იმ შემთხვევაში, როცა ელემენტი არის თლათ დამშდარი. ამ შემთხვევაში ეხლა ამუშავდება ელემენტზე, ანუ ჰიბრიდზე, დააკვირდით, აი, პოტი ღია მაქვს. Edals. დავაჭერ ბოლომდე და მანქანა ამუშავდება ძრავზე. Da დააკვირდით, რასაც საუბრობდი. Ამუშავდება ეგრევე მაღალ ბრუნით და შემდეგ ნახევარი წუთის განმავლობაში კიდე შეიძლება უფრო ადრე მაღალი ბრუნიდან როგორ ჩამოვა და დამშვიდება მოტორი. დააკვირდით ახლა? Აი ამუშავდა და მითხრა რომ მოусმინოთ კარგად აი ახლა მოტორის ხმას. Აი ზუსტად რაზეც საუბრობთ. მაღალი ბრუნდა ჩამოვიდა დამშვიდა მოტორი. აი ამ პოზიციიდან უკვე გადავა პირდაპირ ჰიბრიდზე. მეგობრებო, მიხვდით ხო რაზეც გეუბნებოდით, ანუ რაზე მქონდა საუბარი. ახლა ამ ვიდეოს რატო ვწერ და მინდა რომ კარგად მომისმინოთ. ორი კვირის უკან საჩემთან ერთი ადამიანი მოსული, რომელმაც აი ესე მიაქცია ყურადღება აი ამ მოტორის მუშაობას. ანუ მეუბნებოდა რომ ახლა ეს
ბოლოთ ვებიო უკვე ზამთრის პერიოდზე აქ საუბარი პირდაპირ მაღალი ბრუნიდან გადადიოდა ჰიბრიდზეოდა ანუ ვიყავიო რამოდენიმე მოხელესანო ერთმა მითხრა რომ დროსელი არიო დროსელის პრობლემა არიო მეორემ ადაპტაცია უნდა დროსელსო ესეც გავაკეთე ესეც გავაკეთე ყველაფერი გავაკეთე შემდეგ იმ დროსელის პრობლემა და გამოსაცვლელიაო დროსელიო და მოკლედ კი რაღა მანქანა ესე დამიშალესო რა და იყო ზუსტად აი ამასთან დაკავშირებით ეს ადამიანი მოსული ჩემთან და აუხსენი რაშიც იყო საქმე აი ზუსტად მაგიტო ჩავწერია ხლა ეს ვიდეო რომ მსგავსი სიტუაცია თუ კი შეამჩნევთ თქვენ მანქანას არიფიქროთ რომ რაღაც პრობლემაა და აი ამ ადამიანივით მოხელედან მოხელესთან არ დაიწყოთ სიარული კიდე გეუბნებით ელემენტარული ეს არის სიცივის ბრალი აქვს მისი დაჩიკები და რომელიც აკონტროლებს ტემპერატურას და იცის ზუსტად როდის უნდა ამუშავდეს ბენზინზე როდის უნდა ამუშავდეს ჰიბრიდზე მაღალი ბრუნიდან ქვემოთ როდის უნდა ჩამოვიდეს ახან ჩამო ახან არ ჩამო და ასე შემდეგ რა ამიტომ ეს პრობლემა არ არის ეს არის ნორმალური სიტუაცია მეგობრებო ამიტომ თუ კი მანქანა საფხულში ან 8 გრადუსის ზემოთ არის ტემპერატურა და ისევ არ ჩამოდის ქვემოთ ბრუნი და პირდაპირ მაღალი ბრუნი დანა გადადის ჰიბრიდზე, აი მაშინ მიაქციეთ უკვე ყურადღება. იმედია, გასაგებად აუხსენი. კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ წარმოდგენებს.